ირაკლი ხარიბაშვილმა ბაკურიანის წრე გადაიფორმა. კარმი და მო არ ყოფნის და დღესი ერთე პრემიერ-მინისტრის მეუღლის ნუნუ თამაზაშვილის სახელზე ბაკურიანის წრის ნაწილი გადავიდა. ხარიბაშვილმა გაუკეთა საჩუქარი და აჩუქა ხალხის საკუთრებაში არსებული ბაკურიანის წრე. ირაკლი ხარიბაშვილის მიერ წრის მიტაცების ეპიზოდზე. ის საფუძველზე გადასცა ბორჯომის საკრებულომ ირაკლი ხარიბაშვილის ცოლს ნანუკა თამაზაშვილს. 6000 კვადრატული მეტრი ფართობის ტყე ბაკურიანში. 5958 კვადრატული მეტრი მიწა ბაკურიანის ტყეში თვეში სულ რაღაც 521 ლარად აიღო და მის მეუღლე ნუნუ თამაზაშვილს გადასცა ტყე. ბაკურიანის ტყე უკვე ირაკლი ხარიბაშვილის უკანა ეზოა.